ეგ ის განხილვის საგანი, კიდევ ერთი საგანი ახალგაზრდების სტაჟირების პროგრამა ევროოდისია, რომელიც მრავალწლიანი მოქმედების შემდეგ წყვეტს ფუნქციონირებას. ჩვენ არაერთი ახალგაზრდა დაგვიკავშირდა თემის გაშუქების თხოვნით და შესაბამისად სტუდიაში სტუმრობა შევთავაზეთ როგორც განათლების სამინისტროს, ისე შპს ევროოდისიას დამფუძნებელს და დირექტორს ნინო ბერაძეს. სამწუხაროდ განათლების სამინისტროს წარმომადგენელი დღეს არ იქნება ჩვენთან სტუდიაში გადატვირთული განრიგის გამო, თუმცა მათ ხრცელ კომენტარს თემის შესახებ აუცილებლად შემოგთავაზებს, ასევე გაგაცნობთ პროგრამის მონაწილე და დაინტერესებულ პირების შეფასებას, თუმცა მანამ ძალიან მოკლედ გეტყვით რა პროგრამასთან გვაქვს საქმე. დიახ, აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო 2006 წლიდან ახორციელებს სტაჟირების პროგრამას უცხოეთში, რომელსაც თავის მხრივ საფუძვლად უდევს ევროპის რეგიონთა ასამბლეის ახალგაზრდული გაცვლითი პროგრამა ევროოდისია. დაინტერესებული და კურს დამთავრებული ახალგაზრდები, რომლებიც არიან 18-დან 32 წლამდე, საშუალება ეძლევათ საკუთარი პროფესიული უნარები და უცხოენების ფლობის ხარისხი. ამაღლონ სხვადასხვა მიმღები რეგიონის მიხედვით სტაჟირება შეიძლება გაგრძელდეს 3-დან 7 თვემდე. აღსანიშნავია ჯიჯიშიც, რომ ფინანსური ხარჯის ძირითად ნაწილს მასპინძელი მხარე ანაზღაურებს, ხოლო განათლებისა და კულტურის სამინისტრო პროგრამის მონაწილეს ერთჯერადად 1000 ლარის ოდენობით თანხას გადასცემს. რატომ დადგა დღის წესრიგში პროგრამის შეჩერების საკითხი და რა არის თუ არა შესაძლებელი მისი რაიმე ფორმით გაგრძელება, შესაბამისი რესურსის გამონახვა, ნინო ბერაძე გვერდდება სტუდიაში. შესაუბროთ მობრძანდით. შეგიძლიათ გავუტონინო მობრძანდით. კი ბატონო, პერიოდულად შემოგთავაზებთ ვიდეო კომენტარებს იმ ადამიანების, ვინც ეხა მონაწილეობს და ვისაც სურვილი აქვს და ასე შემდეგ. სახელმწიფოებისა მოგესალმებით. გავუტონინო, უშუალოდ ჩვენ მოკლე მიმოხილვა გქონდა ამ პროგრამის და უშუალოდ თქვენი მონაწილეობის შესახებ მოკლე ისტორია რომ მოგვიყვეთ ჩვენ და ჩვენ მაყურებელს. სიამოვნებით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და პირველ რიგში რა თქმა უნდა, მადლობა იმ ახალგაზრდებს და მადლობა თქვენ რომ გამოეხმაურეთ ასე ოპერატიულად, თუმცა ასე მე დაღნიშნო რომ აჭარის ტელევიზია კიდევ ერთ გაშუქა ამ პრობლემის შესახებ და კიდევ ერთხელ ჩვენ ახალგაზრდებმა მოგმართეს რა თქმა უნდა და მათ ინტერესებიდან გამომდინარე რომ ყოველთ ეს თემა დღეს არის ჩვენი განცემის თემა. ანუ ეს პროგრამა ევროოდისია, როგორც თქვენ ახსენეთ უკვე თქვენ შესავალში, ეს გახლავთ ევროპის რეგიონთა ასამბლეის მიერ დაფუძნებული პროგრამა. მოგესწენებათ აჭარის რეგიონი ამ რეგიონალური გაერთიანების წევრია 1997 წლიდან და ცხადია, როდესაც რეგიონი იქნება თუ ქვეყანა ამა თუ იმ საერთაშორისო გაერთიანების წევრი ხდება, თითოეული მოქალაქეს ალბათ უჩნდება რაღაც მოლოდინი, რომ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი რას მივიღებთ ამ გაერთიანებისგან, რა ის იქნება პოლიტიკური მხარდაჭერა, ეკონომიკური თუ განათლების თუ რა კუთხით. და სწორედ აი ევროპის რეგიონთა ასამბლეას, როდესაც გავეცანი მას თქვათ მათ საქმიანობას და მე პირადად ჩემი პროფესიული კარიერა ერთად დაკავშირებული ვიყავი რაღაც გარკვეული მოკლე პერიოდის მანძილზე ამ ორგანიზაციის საქმიანობასთან, აღმოვაჩინე ეს არაჩვეულებრივი საშუალება, რომელსაც ჰქვია ევროოდისია და რომელიც მხოლოდ ერას, ანუ ევროპის რეგიონთა ასამბლეის წევრ რეგიონებს და მათ ახალგაზრდებს აძლევს საშუალებას, არანაკლებ 3-დან როგორც თქვენ ახსენეთ, მაგრამ ეხლა უკვე შეიცვალა და გაიზარდა ხანძლიობა, ეს არის არანაკლებ 5 თვე, 5-დან 6 თვის ჩათვლით. დიახ, პერიოდია, მისთვის უნდა გაიარო კარგი სტაჟირები. მათალი გეთახმებით, გაიარონ პრაქტიკა, შრომითი პრაქტიკა, რომელიც იწყება ერთვიანი ენის კურსით, რომელიც მთლიანად დაფინანსებულია მიმღები რეგიონის მიერ. ამ ერთი თვის მანძილზე მათ აქვთ აგრეთვე კულტურული პროგრამა, ეს არის ის ერთვიანი პერიოდი, რომელიც ახალგაზრდას ეხმარება ადაპტაციაში, როგორც ენობრივ ადაპტაციაში, ისევე ვთქვათ კულტურულ ადაპტაციაში და ასე შემდეგ. და შემდეგი მომდევნო თვეები იგი უკვე გადის პროფესიულ სტაჟირებას, პრაქტიკას შესაბამის ორგანიზაციაში. გავაცნინო, ალბათ ლოგიკურია კითხოთ, რაღაც ეს პროგრამა ამ საშიშროების წინაშე დადგა, რომ თითქმის შეიძლება კი არა და ალბათ უკვე გადაწყვეტილია, რომ ეს პროგრამა ალბათ არ გაგრძელდება, იმიტომ რომ ბიუჯეტი ამისთან ხარ არის გათვალისწინებული. თქვენი შეფასებით იყო თუ არა ორიენტირებული და მორგებული ახალგაზრდებზე, ჩვენ რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებზე ეს პროგრამა? ხომ არ იყო მაგათაც რაღაც ესეთ კითხვით ნიშნები, რომ იმიტომ ჩათვალეს ამის დახურვა პროგრამის, რომ რაღაცას არ პასუხობდა? თქვენი აზრით რა არის? კონკრეტულ საჭიროებებზე თუ იყო მართლა? იცით რა, მართლაც მეც ვეძებ ამ კითხვაზე პასუხს, თუ რატომ უნდა დამდგარიყო ასეთ კითხვის თქვა ეს პროგრამა მითუმეტეს. შინაარსობრივ მხარე, ავიღოთ პროგრამის შინაარსობრივ მხარე, ასე რომ განვიხილოთ. და მეორე არის ფინანსური მხარე, ხო? შინაარსობრივად
ასუხობს თუ არა იგი ახალგაზრდის მოთხოვნას, ახალგაზრდას, რომელსაც უნდა გამითარება ენის თვალსაზრისით, ხომ? ლინგვისტური თვალსაზრისით. ახალგაზრდას, რომელსაც უნდა მეტი კომპეტენციის მიღება უცხოეთში საზღვარგარეთ, ახალგაზრდას, რომელსაც უნდა ასევე გადამზადება, ისე რამდენიმე კომპონენტს პასუხობს პროგრამა. ეს არის პირველ რიგში იმ ახალგაზრდებისთვის, რომელიც პირველი სამუშაოს მაძიებელია. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, როგორც წესი დამსაქმებელი ყოველთვის ეძებს და მოითხოვს გამოცდილებას, გარკვეულ გამოცდილებას. თუ ეს გამოცდილების მიღების შანსი არ მიიღო, არ მიეც ახალგაზრდას, მას უჭირს შემდეგ დასაქმება. მართალია. და ანუ რა კომპონენტებისგან შედგება ეს პროგრამა? ეს არის დასაქმება, მეორე ეს არის გადამზადება, ანუ თქვენ შეგიძლიათ მონათესავე, არა ძალიან განსხვავებული თქვენი პროფესიისგან, ანუ პირველადი განათლებისგან განსხვავებული, მაგრამ მაგალითად კონკრეტულად თუ ენის განხრით გაქვთ მიღებული განათლება, რა უმაღლესი განათლება, შეიძლება თქვენ ტურიზმის განხრით გაიაროთ იქ გადამზადება. ანუ ისეთ პრაქტიკ მიიღებს, რაც შემდეგ შენს პროფესიაში გამოგადგება. ჩვენ ვახსენეთ, რომ მაგალითად ეს პროგრამა საფრთხის წინაშე დგას და ამ პროგრამას აფინანსებს განათლების სამინისტრო. ჩვენ ჩავწერეთ მაყურებელს, მინდა უთხარ, ჩვენ ჩავწერეთ განათლების სამინისტროს წარმომადგენელი და მათ პასუხს გადაცემის საუბრის ბოლოს მოვისმენთ და გავიგეთ ცელ პასუხს, თუ რას პასუხობენ და არის თუ არა ეს თემა მაგალითად რაღაც აბუდადებული. ერთი ფინანსური მხარეც. აიცი, მე ვერცეთ შემთხვევაში ვერ შევთავაზებ. დღეს ახალგაზრდა საქართველოში რომ მოდით თქვენი ხარჯებით დამოუკიდებლად, ეს ძალიან რთული იქნება. დამეთ აჰმედ ახალგაზრდამ, ახალგაზრდა დიპლომირებულმა მხოლოდ საკუთარი ხარჯით გაიაროს პრაქტიკა 6 თვის მანძილზე, იცხოვროს იქ, ბინის თანხაზე გადაიხადოს, მგზავრობის თანხა და ასე შემდეგ. და მე იმიტომ ვარ ასე თამამად, რომ მთლიანად მიმღები რეგიონი აფინანსებს ჩვენი რეგიონის წარგზავნის და მათ აქვთ ყოველთვიური დახმარება სტიპენდიის სახით, რომელიც მათ იქ გახსნილ ანგარიშზე, საბანკო ანგარიშზე. დიახ, ქავტონებო, საინტერესოა, თქვენ თქვით ზუსტად, ეს არის ორმხრივი პროცესი, ან მხოლოდ ჩვენ ვიღებთ სარგებლებს, არამედ ისინიც, ხო? მოდი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. აი თვითონ ისინი როგორ იყვნენ კმაყოფილები ჩვენთან ურთიერთობით? აი ჩვენი ერთმანეთთან თანამშრომლობის ხარისხი რამდენად მაღალი იყო? აი ევროპული სტანდარტის რამდენად იყო? მენეჯმენტის გულის ხო, რა თქმა უნდა. დიახ, რაც შეეხება თანამშრომლობას, მთავარი პრინციპი ამ პროგრამისა არის ურთიერთგაწვის პრინციპი, მაგრამ ძალიან კარგად ესმის ევროპის განვითარებული ქვეყნების რეგიონებს, რომ ჩვენ ეკონომიკურად რა თქმა უნდა არ აქვს ის შესაძლებლობა, რაც მათ გააჩნიათ. ამიტომ ქონდა ძალიან საკმაოდ დასაწყისში და წლების ანძილზე შეიძლება ვთქვა ძალიან ლოიალური დამოკიდებულება, რაც შეეხება გაცვლის რაოდენობას. ანუ თუ ჩვენ შეგვეძლო წლის მანძილზე გვეგზავნა 10, 12, 15, უმაღლესი იყო 18-იც, ჩვენ ვღებულობდით ერთ ან ორ ახალგაზრდას და ამას ისინი საკმაოდ გაგებით ეკიდებოდნენ, გვაძლებდნენ პერიოდს, რომ აი ეს ადაპტაციის პერიოდი, თანამშრომლობის პერიოდი. ალბათ ისინი ითვალისწინებდნენ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას. ქავტანო, ნინო, თქვენ საუბარში, უბრალოდ ჩვენ საუბარში ვახსენეთ საწყისში ანუში, რომ თქვენ ხართ შეპესე ევროოდისეის დამფუძნებელი დირექტორი. საინტერესო, რატომ გახდა იმის საჭიროება, რომ თქვენ იყავით ამ პროგრამის წარმომადგენელი, ხელმძღვანელი, მე როგორც ვიცი, და შემდეგ, როდესაც გახდა მოხდა ამის საშუშება ეს პროგრამა და თქვენ გახსენეთ შეპესი. რატომ რამე შეიცვალა მიგზენით თქვენ, რომ მაგალითად ეს 2019-ში აღარ გაგზელდებოდა, თუ აი რა იყო შეპესის გახსნის? იცით რა, როგორც გითხარით, პროგრამაში აჭარის რეგიონი ჩართა 2001 წელს. შემდეგ იყო რაღაც გარკვეული პერიოდი, ეხლა დღეს უკვე 17 წელია უკვე ფუნქციონირებდა ეს პროგრამა, მაგრამ გასულ წელს უკვე მე ვთხოვე განათლების სამინისტროს და ამ 17 წლიანი თანამშრომლობის შემდეგ ბოლო 3 წელი მე სხვა საჯარო სტრუქტურაში ვიყავი, მოგეხსენებათ, ისევ აღვედგინა ძველი, ასე ვთქვათ, ხელშეკრულების საფუძველზე, როგორც წინა წლებში მიმდინარეობდა ჩემი თანამშრომლობა და ურთიერთობა. Ну, დაუშვათ, ეს არ გამოვიდა რატომღაც, მაგრამ ეს არ იყო ჩემთვის მთავარი შემაფერხებელი, რომ გამეგრძელებინა, რადგანაც მე არ ვიყავი უკვე საჯარო სამსახურში, გადავწყვიტე, რომ ისევ კერძო სტრუქტურის სახით გამეგრძელებინა, რომ პროგრამა არ შეჩერებულიყო, კერძო სტრუქტურის სახით გამეგრძელებინა. და რაც მთავარია ამ პროგრამაში, აუცილებელი კომპონენტი, ეს არის უცხოეთიდან ახალგაზრდის მიღება. 2018 წლის
არგლებში მე მოვახერხე ერთი ადამიანის გაგზავნა, ჩვენი ახალ წარმომადგენლის გაგზავნა, მაგრამ ასევე საპასუხოდ უნდა მიმეხო კიდევ ერთი ახალგაზრდა. Და ეს თანხა 2018 წლის ფარგლებში გათვალისწინებული იყო. Და როდესაც ჩვენ რეგიონიდან მივიღეთ უკვე შეთავაზება ახალგაზრდის მიღებაზე აჭარის რეგიონში, აღმოჩნდა, რომ ჩემ და სამწუხაროდ, ისე რომ მე ამის შესახებ ინფორმირებულიც არ ვიყავი, ეს თანხა პირომეთიდან ანულირებულია. დიახ, როდესაც თქვენ შეპესე გახსენით, განათლების სამინისტროსგან უკვე იცოდით იმ, რომ მაგალითად ისინი აღარ დააფინანსებდნენ ამ პროგრამას. ეს ხო არ გახდა მაგალითად შეპესეს გახსნა იმის მიზეზი, რომ განათლების სამინისტროს გადაიფიქრა მაგალითად. არა, 2017 წელს მქონდა მე შეხვედრა განათლების მინისტრთან, ქალბატონ ინგა შამილიშვილთან და მე ამის შესახებ უთხარი, როდესაც იძულებული ვარ ეხლა თქვენს კაბინეტს რომ დავტოვებ, დავარსო შეპესე და ამ ფორმით, რომ რაღაც სტატუსი უნდა გქონდეს, როდესაც თქვენ ურთიერთობისა ვინახა, რას წარმოადგენ და ძალიან ჩემთვის მძიმე იყო ამ გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემთვის რაღაც ბიზნეს პროგრამა და ეს ქალთან სამ გავაგზავნებთ საუბარს, თუ შეგვიძლია მოვისმინოთ როგორ აფასებს პროგრამის ერთ-ერთი მონაწილე ბექათოიძე არსებულ გამოცდილებას, უშუალოდ მონაწილე როგორ იგემა მანეს ყველა გამოცდილება და დაჟირება და უკვე ბათუმშია და ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ. Ну, нахуй, это видео, да, сейчас мы говорим, что это саубар. 2015 წელს გასულ პროგრამით მონაწილეობდი და ვიყავი ბარსელონაში სტაჟირებაზე ერთ-ერთ არქიტექტურულ კომპანიაში, სტუდიაში, საკმაოდ ძლიერ და ესეთ ცნობილ სტუდიაში. თავიდანვე მინდა ჩემი დადებითი პოზიცია დავაფიქსირო ამ გასვლითი პროგრამის მიმართ, რადგან არის ძალიან ორგანიზებული, საორგანიზაციო მხარე არის ძალიან მოწესრიგებული და განსაკუთრებით ყურადღებით გვექცეოდნენ მეპირადად როგორც საქართველოდან წარმომადგენელს აჭარის რეგიონიდან. წამყვან ევროპულ კომპანიებში მუშაობა, მათი გამოცდილების გაზიარება მნიშვნელოვნად დაეხმარება ჩვენს ახალგაზრდებს კვალიფიკაციის ამაღლებაში. ჩემი პირადი გამოცდილებაც ამაზე მეტყველებს, მნიშვნელოვნად გამომადგა დღევანდელ ჩემს საქმიანობაში. 6 თვე დამეთანხმებით არც დიდი დროა და არც მცირე, მაგრამ რათა გაიგო ევროპული ცხოვრების რეჟიმი, მათი პროფესიული მიდგომა სამსახურეობრივი, ძალიან კარგი პერიოდია ამისათვის. სტაჟირება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ ჩვენ რეგიონში ყავდეს კვალიფიციური კადრები, გარკვეული მიმართულებები, თავამაღლოთ სპეციალისტების მომზადების დონე. ამჟამად მუშაობ ერთ-ერთ საპროექტოში ბათუმში და ის პერიოდი, რომელიც იქ გავატარე, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის კვალიფიკაციის ამაღლების კუთხით. ნახეთ ჩვენ ერთ-ერთი მონაწილე, თქვა რომ ძალიან გამოადგა, თქვენ სხვა მონაწილეებთან თუ გაქვთ უშუალოდ დღეს კონტაქტი, რამდენად გამოიყენეს იქ მიღებული ცოდნა და მუშაობენ თუ არა იმ პროფესიით, რომელთაც იყვნენ ისინი წასულები? დიახ, რა თქმა უნდა, ამ წლების მანძილზე 135-მა ახალგაზრდამ გაიარა სტაჟირება აჭარის რეგიონის წარმომადგენლმა და კიდევ ერთხელ დავასწორე, რომ ბათუმიდან იყვნენ თუ არა. ეს ანუ აჭარის რეგიონს მოიცავს მთლიანად და ერთი სპეციფიკური დამახასიათებელი ისიც არის, რომ ამ პროგრამაში მონაწილეობის მიღება მხოლოდ აჭარის ადმინისტრაციულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ შეუძლია, იმიტომ რომ ის არის რეგისტრირებულს. დიახ, ვინაიდან ჩვენ ვართ ერას წევრი, ევროპის რეგიონთა ასამბლეის წევრი. და რაც შეეხება ამ, შემიძლია გითხრათ, რომ სათითაოდ ყველა მათგანი ძალიან კარგად მახსოვს და მე ვინარჩუნებ კონტაქტს და მე მუდმივად ვკითხულობ დღეს ამ ეტაპზე სად არიან, რა საქმიანობას ეწევიან და ჩემთვის ძალიან გამომხნევებელია ის ფაქტი, რომ ახალგაზრდები მეუბნებიან, რომ აი ევროოდისეა იყო, ეს სტაჟირება იყო მამოტივირებული ჩემთვის, როცა დავბრუნდი, რომ არ დავჩენილიყავი სახლში, არამედ სამუშაო მომეძებნა, უფრო თავდა ჯერებული გამხდარიყავი და აი ამ გამოცდილებით უკვე და მინდა ასევე კი დავამატო, რომ აი არა მარტო სამუშაოს მოძიების თვალსაზრისით, არამედ შემდეგ უცხოეთში, თქვათ განათლების შემდეგ ეტაპზე, შემდეგ საფეხურზე
თქვათ, მაგისტრატურისა თუ სადოქტოროს გაგრძელების მიზნით ეს პროგრამა იყო ძალიან კარგი ტრამპლინი, შეიძლება ითქვას და თუ საშუალება მაქვს და უფლება მაქვს, მე შემიძლია დავასახელო სახელი და გვარითაც მინდა რომ იცოდეს ქვეყანაც და ჩვენმა რეგიონმა. ნინო ძველაია მაგალითად, ეს სულიად უახლოესი ინფორმაცია მაქვს, რომელიც ამ სტაჟირების მონაწილე იყო და ერთი კვირის წინ გააბრწელა ინფორმაცია, რომ იგი ჩაირიცხა სადოქტოროზე პარიში, ერთ-ერთ სორბონაში და ძალიან მაღალ კვალიფიცირებული იურისტი დაგვებრუნდა. ეს იყო ნამდვილად ესეთი მოსამზადებელი. ჩვენ საუბრობთ ახლა, რომ გისმენთ ამას, მე და ივანეს გაკურებული სახელი გვაქვს ორივე, სამდენად ეს პროგრამა არის ძალიან კარგი, ნახეთ, ყველა კმაყოფილია. ლოგიკურად ალბათ ჩდება კითხვა, რატომ გახდა საჭიროება ამ პროგრამის სახელმწიფოს მხრიდან უარის თქმა. აქვე მინდა გკითხოთ ის, რომ როდესაც ადამიანები მიდიან საზღვარგარეთ სტაჟირებაზე, ალბათ ეს ყველაფერი ხდება ანაზღაურებადი სტაჟირებით. ამ ჩვენ რამდენს ხარჯავთ სახელმწიფო და რამდენი შეიძლება მივიღოთ უკან უკუ შემოსავალი ამ ცონით განათლების კუთხით, ასევე ფინანსურადაც თუნდაც. და კავშირები რა თქმა უნდა ამ შემთხვევაშიც. თუ ციფრებით ვიანგარიშებთ, ერთ ახალგაზრდაზე რეგიონი, ევროპის რეგიონი ხარჯავს ყველაზე მინიმალური გადასახადი, რომ ვთქვათ, სტიპენდია 760 ევროა თვეში და ეს გადავამრავლოთ, ეხლა თქვენ დახმარებას გადავამრავლოთ 2400. არა, უნდა გადავამრავლოთ 6-ზე, იმიტომ რომ 6 თვიანია სტაჟირება და დაახლოებით 5000 ევროა, აგმაში არ შედის ის უფასო ენის კურსები, ინტენსიური ენის კურსები, რომელია 4500 ევრო. ეს ის გადავამრავლოთ, შეგვიძლია გადავამრავლოთ, ავიღოთ ან საშუალო, ან ავიღოთ უმაღლესი რაოდენობა, ეს არის 18 ადამიანზე თუ გადავამრავლებთ, კიდევ აი დაახლოებით ლარებში შეიძლება ეს სადღაც 250000 ლარიც და მეტიც იყოს. კაპიტანინო, საინტერესოა, აი ჩვენ ფინანსებზე ვსაუბრობთ, თუმცა თქვით რომ არის აუცილებელი ამ პროგრამაში მონაწილეობისთვის კონკრეტული ენის მინიმალური დონეზე. ცოდნა ჩვენ ჩავწერთ ერთი ახალგაზრდა, რომელმაც გარკვეული ფინანსები დახარჯა იმისთვის, რომ მინიმალური დონეზე ენა ესაო, თუმცა ეხლა მივიღეთ ის ვითარება, რომ ეს პროგრამა უკვე არ არსებობს. ჩვენ ნახოთ ვიდეო, ფილიპე ხალვაშის არის მთავარი გმირი, რომელიც საუბრობს იმის შესახებ, თუ რა გზა გაიარა იმისთვის, რომ თუნდაც ეს შანსი გამოეყენებინა. ევროდისეის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ის არის, რომ ის არითხოს ენის სრულ ცოდნას. ამ სარგებლობა შეუძლია ადამიანებს, ვისაც შეუძლია მხოლოდ ელემენტარული კომუნიკაცია იმ ენით, რომელსაც სახელმწიფოში მას უწევს ჩასვლა. ერთი თვე ენას გასწავლიან, შემდეგ სტაჟირებას გადიხარ შენს მიერ არჩეულ პროფესიის მიხედვით და 5 თვის განმავლობაში ძალიან სტაჟირებას გადიხარ. ამასთანავე ენას სწავლობ სრულად, რა თქმა უნდა, შენს მონდომებაზეა დამოკიდებული და ჩემი გადმოსახედიდან მე 6 თვის შემდეგ გავაგრძელებ მაგისტრატურაზე სწავლას. ერთი წლის განმავლობაში წელიწად უფრო მეტი ფრანგულ ენას სწავლობდი, რა თქმა უნდა, ეს დანახარჯებზეა დაკავშირებული და 6 თვის შემდეგ, ანუ თუ სტაჟირებას გავივლიდი, მოვახდენდი ამ პროგრამის სარგებლობას, შემდეგ ვაპირებდი მაგისტრატურაზე სწავლას საფრანგეთში ისევ. რაც ხელშემწყობდა ამისთვის, რომ ენა მესწავლა სულფასოვნად. ანუ უამრავ ადამიანს ვიცნობ, ვინც ამ პროგრამით ისარგებლა. ზოგიერთი ჩემი მეგობარიცა, ერთ-ერთი ჩემი მასწავლებელია, რომელმაც ისარგებლა, ჩამოვიდა და აქ ასწავლის ფრანგულ ენას. არიან ადამიანები, რომლებიც სამინისტროში მუშაობენ და არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ჩამოვიდნენ და აქ დაიწყეს მუშაობა იმ ენით, რომელსაც იქ სწავლობდნენ. აჭარის რეგიონი არ არის განებივრებული, რომ ესეთი პროგრამების ფუფუნება ქონდეს, როგორიცა ევროოდისეა. ეს მარტივად შეძლო წასვლა ევროკავშირში 6 თვე იმუშაო, ისწავლო და უკან დაბრუნდე. ეს ძალიან დიდი სარგებელია, რომელიც უარისმაც არ შეიძლება. მე მინდა მოუწოდო აჭარის კულტურისა და განათლების სამინისტროს, რომ არ შეაჩეროს ეს პროგრამა. ნახეთ ფილიპე ხალოშის პასუხი, რომელიც ასევე ითხოვს, რომ ეს პროგრამა უნდა გაგრძელდეს, მეძერან კითხეთ და უბრალოდ ვიდეოზე გადავედით. აი რა, როდესაც ესე ამდენი ადამიანი კმაყოფილია, რატომ გაჩნდა მაგალითად, რატომ გადაწყვიტა სამინისტრო, თქვენ ხომ არ იცით ამის პასუხი მაგალითად, რატომ გადაწყვიტა ამ პროგრამის შეჩერება? ერთ-ერთი პასუხი ჩემი უნდა იყოს, ვიცნობ კარგად ამ საბიუჯეტო ბატალიებს, შეიძლება ასე დავარქვათ, როგორც ხდება, როდესაც შენ საბიუჯეტო ორგანიზაცია ხარ, ანუ საჯარო სექტორში და თუ 100%-იანი შესრულება არ გაქვს, ხომ?
დაწესებულების ხელმძღვანელი თუ ასე შემდეგ, ეს პროცესები ალბათ თქვენთვისაც ცნობილია. ინდიკატორი არის მხოლოდ გახარჯული ციფრი. ხოლო ეს თანხა რაში დაიხარჯა შინაარსობრივად, ამას ხომ არავინ არ ამოწმებს და თუ ამ ინდიკატორის ქვეშ მაჩვენებელი არ არის, რომ მოთხოვნილი თანხა თქვენ ვერ გახარჯეთ 100%. ანუ ეს ამ პროგრამის განმყოფი თანხა ვერ დაიხარჯა. ვერ დაიხარჯა. აი ეს არის. სულები არ იყვნენ ქაოტონი. როგორ არ არის? უბრალოდ რაღაცა სხვა ტექნიკური მიზეზები იყო. ეს არის ახლა ამ ეტაპზე ეს არის ზუსტად ტექნიკური მიზეზები. როგორც გითხარით, მთავარი პრინციპი ამ პროგრამისა გახლავთ ურთიერთგაცვლის პრინციპი. ჩვენს ბიუჯეტში 2018 წლის ბიუჯეტით უნდა მიგვეღო ერთი ახალგაზრდა. ის ერთი ახალგაზრდის მიღების თანხაც, რომ ჩვენ როგორც რეგიონს პირობა შეგვესრულებინა, ის ერთი თანხაც კი შეიკვეცა. ანუ მე არ მომეცა საშუალება მიმეღო ახალგაზრდა უცხოეთიდან და რაღაცნაირად ელემენტარულად დამეცვა პროგრამის პირობა. და ამავე დროს მინდა ასევე აღნიშნო, რომ წელს 2018 წელს განათლების სამინისტრო, როგორც თავიდან აღნიშნა, რომ ძალიან ლოიალურად იყვნენ ევროპის რეგიონები, მაგრამ უკვე დღის წესრიგში დადგა, რაღაც დონეზე მაინც დავიცვათ პარიტეტი. თუნდაც პარიტეტსაც ვერ დაარქმევ ამას, იმიტომ რომ ისინი გეუბნებიან, თქვენ წლის მანძილზე სამი ადამიანის მიღება მაინც შეძლებთ და რამდენსაც გაუშვებთ, ეს უკვე თქვენს მოხერხებაზეა დამოკიდებული. მინიმუმი დაანიშნა. მინიმუმი არის სამი ადამიანი და ამ ხელშეკრულებას განათლების მინისტრმა მოაწერა ხელი, ოფიციალურად არსებობს ეს ხელმოწერილი ვალდებულება და ამის პარალელურად აი რამდენი ჭირდება თანხა იმისთვის, რომ პროგრამა სრულყოფილად იმუშაოს, თუნდაც სამი ადამიანი მაინც დავაკმაყოფილოთ. სამი ადამიანი რომ მივიღო, თითოეულ ადამიანზე წინაწლებიდან გამომდინარე იყო 3000 ლარი, სამ თვეზე გაწერილი, ანუ თვეში 1000 ლარი, რომ სამ თვეზე, ანუ ეს არის 3000 ლარი. თუ სამი ადამიანი უნდა მივიღო 9000 ლარი ჭირდება, 9000 ლარი, რომელიც უნდა ჩაიდოს ამ აქ არაფერს არ ვლაპარაკობ კოორდინატორის ანაცხავრებაზე. არ არის იქნება, მე უბრალოდ კოორდინატორი აუცილებელია. 2019 წლის ბიუჯეტში რამდენი უნდა ყოფილიყო თანხა, რომ ამ პროგრამამ შემუშავა? 2000 ეს უნდა ყოფილიყო 9000 ლარი მიღებაზე და თუ 10 ადამიანზე ვიმუშავებდით, სადღაც 19000 ლარი. 19000 ლარით ეს იყო აუცილებელი, მაგრამ ეს საორგანიზაციო საკითხების ჯამში 20000 ლარამდე, ნუ დაახლოებით. მე ამაში არ შედის, თქვა ჩემი როგორც კოორდინატორის თუ სამინისტროს, რომ არ არის აუცილებელი. ქაბატონო, ჩვენ საუბრობდით ამ მონაწილეებზე, ასევე აქეთ ხარზე, ჩვენ გვაქვს სამინისტროს პასუხიც, მოვისმინოთ და მე შევაჯამოთ ადამიანები, რომ ჩვენი საუბარი ამ პროგრამის შესახებ. დიახ, საინტერესოა რა თქმა უნდა. კი, ნახოთ პასუხი. აი შეიცვალა. ბოლო რამოდენიმე წელია პროგრამის განხორციელების თვალსაზრისით გვაქვს გარკვეული რიგი პრობლემები, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა გახლავთ ის, რომ წლების განმავლობაში გვაქვს კლებადი სტატისტიკა იმ სტაჟიორებისა, ვისაც ჩვენ პროგრამის ფარგლებში უშვებდით საზღვარგარეთ. მაგალითისთვის შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითად 2016 წელს იმ დროს, როდესაც დავგეგმეთ 8 სტაჟიორის გაშვება, მოახერხეთ მხოლოდ 3 სტაჟიორის გაშვება, 2017 წელს მხოლოდ 4 სტაჟიორის გაშვება. გამომდინარე იქედან, რომ ეს მე მხოლოდ 2 წლის სტატისტიკას გეუბნებით, თუმცა ეს პრობლემა გაცილებით უფრო დიდი ხანია დგას. შესაბამისად, ანუ წელს უკვე 2018 წელს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ნაცვლად 10 ან 8 სტაჟიორის დაგვეგეგმა 4 სტაჟიორის გაგზავნა, თუმცა წელი მიიწურა, უკვე დეკემბერი მალე დადგება და 4 სტაჟიორის გაგზავნაც ვერ მოახერხეთ, ანუ ამ ეტაპისთვის მხოლოდ 1 სტაჟიორია გაგზავნილი საზღვარგარეთ. დიდი ხანია ვცდილობთ, რომ პროგრამა დავტოვოთ, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკურად არაეფექტური, ანუ ფინანსურად არაეფექტური პროგრამაა და ყოველწლიურად ამაზე გვიწევს პასუხისგაცემა, თუ როგორ შეიძლება პროგრამა, რომელიც ფინანსურად მხოლოდ 20% და 30% ასრულებს, მომდევნო წლის პროგრამაშიც კლავ დავგეგმოთ ესე უცვლელად, მაგრამ იმ დროს, როდესაც უკვე დღეობით მინიმუმზე ვართ ჩამოსული და აი 10 კი არა, 4 დავგეგმეთ და იქაც კი 1 სტაჟიორის მეტი ვერ გავუშვით, სხვა გამოსავალი ჩვენ გარდა იმისა, რომ მოვიფიქროთ ალტერნატიული გზები, უკვე აღარა გვაქვს დარჩენილი.
მე ვერ გეტყვით რომ ჩვენ ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით ამ პროგრამაზე პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ დღესაც კი დარეგისტრირებული მსურველი იმისა, რომ პროგრამაში მონაწილეობა მიიღოს, იმაზე გაცილებით მეტია ვიდრე ჩვენ მოახერხეთ რომ გაგვეშვა. ამიტომ ანუ პროგრამით დაინტერესება არის, ამაზე ანუ ამას სამინისტრო არ უარყოფს, თუმცა ამ პროგრამის ტექნიკურად განხორციელება წლიდან წლამდე გახდა შეუძლებელი. როდესაც ეს პრობლემები დაიწყო 4-5 წლის წინ, მიზეზები გახდათ ის, რომ სავიზო რეჟიმი განკაცრდა და ბევრი ის სტაჟიორი, რომელსაც ევროოდისი არჩევდა პროგრამისთვის, ვერ ახერხებდა ვიზის მიღებას და მიუხედავად იმისა, რომ გახლდნენ პროგრამის გამარჯვებულები, მაინც ვერ ახერხებდნენ პროგრამაში მონაწილეობას ისეთი მარტივი მიზეზის გამო, როგორიც იყო ვიზის მიღება. ეს პრობლემაც ბოლო რამოდენიმე წელია მოგვარდა, ბოლო 2 წელია ჩვენს არც ერთ სტაჟიორს ვიზის აღებასთან დაკავშირებით პრობლემა არ შექმნია. თუმცა ის საკითხი, რომ ზოგადად ცოტა სტაჟიორს მიიღო მოწვევა, ეს პრობლემა დადგა. ჩვენ, როდესაც ევროოდისიასთან გვქონდა კონსულტაციები, პასუხად მივიღეთ ის, რომ ზოგადად პროგრამის ფარგლებში ძალიან ცოტა ვაკანსია ჩნდება და შესაბამისად ეს კლებადი სტატისტიკა არ ეხება კონკრეტულად გინდა თუ არა მხოლოდ საქართველოს და აჭარის რეგიონს, არამედ პროგრამის ფარგლებში მონაწილე კომპანიები, რომლებიც სტაჟირებებს თავაზობენ ახალგაზრდებს, უბრალოდ მსგავსი ტიპის სტაჟირების ადგილების რაოდენობები წლიდან წლამდე მცირდება. თუ კი პირობითად ჩვენ გვეგმავდით, რომ 10 სტაჟიორი გაგვეგზავნა ევროოდისია, თანახმა იყო, რომ ამის თანაცვლოდ მხოლოდ ერთი გამოეგზავნა, ანუ და ამ ერთი სტაჟიორისთვის საკმაოდ ანუ ვერ ვიტყვი რომ ვაკანსია არისო, იმიტომ რომ სტაჟიორები ძირითადად დაკავებული იყვნენ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ან ხელოვნების უნივერსიტეტში, ძირითადად უცხო ენის სწავლების მიმართულებით, ამიტომ ამ ხრივ პრობლემა არ ყოფილა. საინტერესო სტაჟირების საშუალება უცხოელ სტაჟიორებს ჰქონდათ ბათუმში. ბოლოს 3 წლის განმავლობაში 2 სტაჟიორი მივიღეთ, წელს არ მიგვიღია სტაჟიორი. წელს აღარ დაგეგმილა თანხა სტაჟიორზე, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ანუ ის თანამონაწილეობა რაც არის, რომ ჩვენ 4 შემთხვევაში, ანუ 4 ვერ გავუშვით და აქედან გამომდინარე გადაწყდა, რომ ეს ხარჯი რო პლუს 1 სტაჟიორი მიგვეღო, ანუ არ იყო თანაბარი თანამონაწილეობა. სამინისტროს პოზიცია არ არის განათლების მიმართულებით ბიუჯეტების შემცირება, პროგრამების შემცირება. პირიქით ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ შევუწყოთ ხელი ახალგაზრდებს, მიიღონ განათლება საქართველოში თუ საზღვარგარეთ, აიმაღლონ კვალიფიკაცია. სხვათა შორის სწავლა საზღვარგარეთ პროგრამის ფარგლებში ჩვენ მომდევნო წლისთვის სიახლე გვექნება. სწორედ იქედან გამომდინარე, რომ სტაჟირების პროგრამას ამ ტიპის პრობლემა შეექმნა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სწავლა საზღვარგარეთ პროგრამას დაემატოს კომპონენტი, რომელშიც პროფესიული თვალსაზრისით კვალიფიკაციის ამაღლების ხარჯებსაც დაუფინანსებთ აპლიკანტებს და ზოგადად მომდევნო წლებში ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით დაფინანსება გაიზარდოს. ანუ სამინისტროს პოზიცია გახლავთ ის, რომ ჩვენი პარტნიორი შეიძლება მსგავსი ღონისძიებების დაფინანსებაში გარკვეული მიზეზების გამო ვეღარ იყოს ევროოდისია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დაფინანსებას ამ თვალსაზრისით შევამცირებთ ან შევზღუდავთ მომდევნო წლებში. ამ პროგრამის ფარგლებში აპლიკანტებს თვითონ მოუწევთ კვალიფიკაციის ამაღლების კურსების მოძებნა. სამინისტროს ფუნქცია იქნება კონკურსის ორგანიზება, შერჩევა, დაფინანსების განხორციელება, შემდგომი მონიტორინგი. აბრუნდით სტუდიაში, მოუსმინეთ ქავატოინაზი ბროლას პასუხი. თან ბევრი პრობლემა გამოკვეთა, როგორც ნახეთ, განათლების სამშენებლო წარმოადგენლობა შეგვიძლია ჩამოთვალოთ, იყო ვიზის პრობლემა, ეს იყო ბიუჯეტის შესრულება, სას 20-30% სრულებაო. შემდეგ იყო, როგორც მე ვთქვი, კლებადი სტატისტიკა, ანუ მონაწილეთა მიხედვით და ბოლო იყო თუ არ ვწთები, მაგათაც ჩვენი მხრიდან სხვა პროგრამების შეთავაზება არ შესრულება, რომელიც მაგალითად ხო არც იმაზე არა, დისბალანსი ამ პროგრამაში შეიძლება დავისვათ არაფერზე. თავი თავი
მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადე, მთავარი პრობლემა ამ პროგრამისა გახლავთ მიღება. Თუ ჩვენ არ ვიქნებით თანაბარ პოზიციაზე ჩვენს თანამშრომელ რეგიონებთან, თუ ჩვენ ვერ შევძლებთ ახალგაზრდების მიღებას და ამის შესახებ კიდევაც მაცნობეს პროგრამის კოორდინატორებმა და პროგრამის სამდივნომ, მაშინ ავტომატურად ჩვენ დღეს შეწყვეტილი გვაქვს ფუნქცია თანხმივად შეწყდა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ მივიღეთ. და ძალიან უხერხულია ახლა ამაზე საუბარი, როდესაც გალბატონი ნაზიბროლა ამბობს, რომ არ იყო. მე მას დაურეკე და უთხარი, რომ არის უკვე კანდიდატი და ვითხოვდი დაფინანსებას და ეგრევე პასუხი იყო. დიახ, აი ყოფილი იყო. აი ნამდვილად ამას ვერ უარებს, ნამდვილად ვიცი. დიახ, ვერ უარებს და მე ერთი ადამიანის მიღებით, გაცილებით მეც საქმეს გავაკეთებდი, იმიტომ რომ მე მაქვს ის ავტორიტეტი ჩემს კოლეგებთან, ევროპელ კოლეგებთან, რომ მეთხოვა, რომ აი ეს შეწყვეტა წელამდელი წლიდან არ დაწყდა ყებულიყო და რომ შემდეგ 2019 წლიდან თუ კი ბიუჯეტში არ იქნებოდა შესაბამისი დაფინანსება, აი მაშინ გვერდჯება. ვერას ვერანაირად ვერ მოხდება ქავტონი ნაზიბროლას პასუხი. ხაი, მაგათაც თქვენ შეფესე უკვე შექმნილი გაქვთ. რამდენად შეიძლება თქვენი შეფესე იყოს სტუდენტსა და ამ პროგრამას შორის მედიატორი და რამდენად შეიძლება ეს პროგრამა გაზრდილიყოს. ეს იყო პროგრამა შეგვაინტერესებს. ეს იყო, ანუ შეფესეს დაარსების საფუძველი იყო, ანუ ის რომ როგორმე ახალგაზრდებს დახმარებოდი, მაგრამ ჩემ შეფესეს და მე არ გამეჩნია იმის საშუალება, რომ დავაფინანსო ახალგაზრდების მიღება. როგორც გითხარით, უკვე აღნიშნე 9000 ლარი იჭირდება. რის გარეშეც უბრალოდ ჩვენ ავტომატურად გამოვეთიშეთ უკვე ამ პროგრამას. თუ არ ვიცი, განათლების სამინისტრო იმაზე წავა, რომ მხოლოდ ამ 9000 ლარს ჩადებს მომავალში ბიუჯეტში და ყოველ დაანებოთ თავი იმ 1000 ლარიან დახმარებას, რომელსაც ის გაცემს ახალგაზრდებზე. აი ერთადერთი გამოსავალი მხოლოდ ეს არის. უმთავრესი პრობლემა და უმთავრესი მოთხოვნა ჩვენი მეგობრებისა, ევროპელი მეგობრებისა ამ პროგრამის ფარგლებში გახლავთ შემდეგი. აუცილებლად უნდა მივიღოთ არანაკლებ სამი ახალგაზრდა. ჩვენ იმედს ვიტევთ, ქალბატონ ნინო, რომ თქვენსა და განათლების სამინისტროს შორის რაღაც შეთანხმება მოხდება და ეს პროგრამა კვლავ გაგრძელდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც ნახეთ, ამით მაყოფილია და ელოდება. მოკლედ წარმატებები თქვენ, წარმატებები განათლების სამინისტროს და წარმატებები ამ პროგრამას. და რა თქმა უნდა, მონაწილეები არის და ახალგაზრდებელი ყველაფრის პრიორიტეტი. ნინო ბერაძე შეფუსე ევროოდისიას წარმატებული და დირექტორი იყო. მადლობა, შეგიძლიათ.